საქართველო დაინტერესებულია ბელორუსის არჩევნების სამართლიანად და კონსტრუქციულად ჩატარდეს ბელორუსის საპრეზიდენტო არჩევნები, ასევე საქართველოს პრეზიდენტის სამშვიდობო ინიციატივის შემდეგ პირველი შეხვედრა შეთავაზების ადრესატთან, ჟენევის მოლაპარაკებათა მორიგი რაუნდი და მალაიზიაში დაკავებული ქართველების საქმე. საგარეო საქმეთა სამინისტრო დღეს სწორედ ამ თემებს გამოეხმაურა. ტრადიციული ბრიფინგი საგარეო უწყებაში რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. Dar როგორ ფასდება ჟენევის მოლაპარაკებათა მორიგი რაუნდი, რა სიახლე აქვს საგარეო უწყებას მალაიზიაში დაკავებული ქართველებთან დაკავშირებით და კიდევ რა განცხადებები გაკეთდა დღეს? Ამ შესახებ უფრო დეტალურად ჩვენი ჟურნალისტი ისაუბრებს. ანიტა მაზაშვილი ესწრებოდა ბრიფინგს და მან იგისმენთ უფრო დეტალურად გაგვაცანი ის თემები, რაზეც ისაუბრეს დღეს საგარეო საქმეთა სამინისტროში. Საგარეო საქმეთა სამინისტროში ხატია ბელორუსიაში გამართულ არჩევნების შეფასებისგან ჯერჯერობით თავს იკავებენ, რადგან ჯერჯერობით ხმის დათვლის პროცედურა დამთავრებული არ არის. თუმცა აღნიშნავენ, რომ არჩევნების სამართლიანად და კონსტრუქციულად ჩატარება საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან საქართველო კიდევ აპირებს, რომ გააღრმავოს ურთიერთობები ბელორუსიასთან, როგორც ეკონომიკური, ასევე პოლიტიკური. Ჯერჯერობით ალბათ შეფასება ნაადრევი იქნება, იმდენად რამდენადაც პროცესი არ დასრულებულა, ჯერ კიდევ გადათვლის პროცესში იმყოფება საარჩევნო შედეგები. თავისთავად ჩვენ რასაკვირველია, დიდი ყურადღებით ვაკვირდებით მიმდინარე მოვლენებს. Ჩვენ ინტერესში არის, რომ ბელორუსიაში ჩატარდეს სამართლიანი და დემოკრატიული არჩევნები, ჩვენ ბელორუსის სახელმწიფოსთან, ისე როგორც ბელორუს ხალხთან კარგი ურთიერთობა გვაკავშირებს. ჩვენ ამ ურთიერთობების გაღრმავება გსურს, როგორც ხალხთა შორის ურთიერთობების, ისე ეკონომიკური თვალსაზრისით. Ჩვენ ამ მიმართულებით ბევრი საინტერესო გეგმა გვაქვს და რასაკვირველია, ამისათვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ არჩევნების შედეგად ისეთი სურათი მივიღოთ, როგორიც იქნება საერთაშორისო ცივილიზებული სამყაროსთვის მისაღები. Საგარეო უწყებაში ასევე ჟენევის მოლაპარაკებების მორიგ რაუნდზე ისაუბრეს, რომელიც გასულ კვირას გაიმართა. Ეს იყო პირველი შეხვედრა მას შემდეგ, რაც საქართველოს მხრიდან სამშვიდობო ინიციატივა გაჟღერდა. Საგარეო უწყებაში აღნიშნავენ, რომ რუსეთის დამოკიდებულება სამშვიდობო ინიციატივასთან დაკავშირებით იყო სრულიად არაკონსტრუქციული. Როგორც პოზიტიურ მოვლენას ვაფასებთ იმას, რომ საქართველოს მიერ გაცხადებული სამშვიდობო ინიციატივა ძალიან პოზიტიურად შეფასდა ჩვენი მოკავშირეების მხრიდან. Ამ მოლაპარაკების შედეგად მეტი მოლოდინი ჰქონდა, ვიდრე საბოლოო ჯამში აღმოჩნდა. შესაბამისად, ჩვენს მისიად მივიჩნევთ ეხლა, რომ ჩვენს მეგობარ სახელმწიფოებს, ისე როგორც მოლაპარაკების მაგიდასთან მყოფ ევროპულ სახელმწიფოებს, რომლებიც არიან თანათავმჯდომარეები მოლაპარაკების რაუნდში, უფრო მეტი ძალისხმევა გამოიღონ და უფრო მეტი მონდომებით, ასე ვთქვათ, რუსეთის ფედერაციას აცნობონ და კიდევ ერთხელ მოთხოვონ იმის თაობაზე, რომ ვალდებულებები არის ჯერ კიდევ ღია და სწორედ ამ განაცხადის შემდეგ მათ კიდევ დამატებით არგუმენტაცია სჭირდებათ, თუ რატომ არ ხდება ვალდებულებების შესრულება. Დღესვე დაგეგმილია მალაიზიაში ბაბუცა გორდაძის სასამართლო პროცესი, თუმცა საგარეო საქმეთა სამინისტროში ვარაუდობენ, რომ საქმის განხილვა გადაიდება. Არსებითი საქმის განხილვა, სავარაუდოდ, საგარეო უწყებაში, როგორც აცხადებენ, გაიმართება მას შემდეგ, რაც იქნება ქიმიური ექსპერტიზის დასკვნა. თუმცა სავარაუდოდ ქიმიური ექსპერტიზის დასკვნას ორი ან სამი თვე დასჭირდება. ხატია? Დიდი მადლობა, ანიტა მაზაშვილი საუბრობდა ორშაბათის ტრადიციული ბრიფინგის დეტალებზე.